სასწავლო წლის დასრულებასთან დაკავშირებით ქუთაისის საჯარო სკოლების დირექტორებს საკრებულოს თავმჯდომარე დავით დვალი და მერიის კულტურის, სპორტის, ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის წარმომადგენლები შეხვდნენ. შეხვედრაზე სკოლის დირექტორებს სასწავლო წლის დამთავრება მიულოცეს და გაწეული მუშაობისათვის მადლობა გადაუხადეს. საჯარო სკოლის ქუთაისის საჯარო სკოლის დირექტორებს დიდი მადლობა უთხრა იმისათვის, რომ ეს შეხვედრა ჩატარდა და მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რაც ქონდა მსჯელობა, რომ მიმდინარე წლის მანძილზე სასწავლო წელს გულისხმობდა რა საბიუჯეტო წელს, ანუ 2015-2016 წლის მანძილზე ქუთაისის თვითმმართველობამ ქუთაისის საჯარო სკოლებთან ერთად პარტნიორობის ფორმატში ძალიან ბევრი პროექტი განახორციელა. ეს იყო კულტურის სფეროში, განათლების სფეროში, სპორტული ღონისძიებები. ჩვენ კიდევ ერთხელ შევაჯამეთ განვლილი წელი. გასული სასწავლო წლის მანძილზე ქუთაისის ადგილობრივმა თვითმმართველობამ საჯარო სკოლებისათვის რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტი განახორციელა. სკოლების ნაწილს გარე ფასადების სამუშაოები და სპორტული მოედნების მოწყობის პროექტები დაუფინანსა. ყველა სკოლასთან დამონტაჟდა სიჩქარის შემზღუდველი ბარიერები და საგზაო ნიშნები. მიმდინარე სასწავლო წელს ქუთაისის მერიამ ქუთაისის საჯარო სკოლების 100-მდე მოსწავლის საერთაშორისო კონკურსსა და ოლიმპიადაზე მონაწილეობაც დააფინანსა. წლების განმავლობაში სპორტული მოედანი არ გააჩნდა სკოლას, რომელშიაც დაახლოებით 1400-ზე მეტი მოსწავლე სწავლობს. Და ვერ მოხერხდა ამ პრობლემის გადაჭრა. Და რა ვიცი, ხელისუფლებამ დღევანდელმა ჩვენი ქალაქის განსაკუთრებით ბატონი შოთა უნდა გამოყო, რომ უდიდესი ძალისხმევა გასწია და უშენ უკვე ტენდერზე აიტვირთა, შედგა პროექტი, შეთანხმებულია სამინისტროს ინფრასტრუქტურის სამსახურთან და შესანიშნავი მოედანი სექტემბრისთვის გვექნება. მნიშვნელოვანი შეხვედრა შედგა, ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენ საჭიროებებზე და მე კიდევ ერთხელ გამომხატე ჩვენი დამოკიდებულება თითოეულმა ჩვენთაგანმა, ჩემმა კოლეგებმა, სკოლის დირექტორებმა. წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ იგრძნეს მერიის მხრიდან.